მოგესალმები ჩვენ განვაგრძობთ საუბარს ეზეკიელის წიგნზე და დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა კვლავ იქნება გაგრძელება იმ საკითხის არისთაობაზეც წინა გადაცემაში ვისაუბრეთ. კერძოდ წარუმართავთ, ესე იგი ვიმშელებთ, ვისაუბრებთ იმის თაობაზე, იცოდნენ თუ არა ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებმა. ამ შემთხვევაში მათ შემოიაზრება ასევე ეზეკიელიც, ვინაიდან ის გახლავთ სწორედ ძველი აღთქმის ერთ-ერთი წინასწარმეტყველთაგანი. ესე იგი იცოდნენ თუ არა ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებმა, რომ ღმერთი ერთარსი და ერთბუნებოვანი ღმერთი არის ყოვლადწმინდა სამება, მამაში, ძესა და სულიწმინდაში განცხადებული უზენაესი ღმერთი. ჩვენ წინა გადაცემაში აღვნიშნეთ, რომ ამ საკითხის თაობაზე ამომწურავ და სრულყოფილ მოძღვრებას გადმოგცემს ეკლესიის დიდი მოძღვარი წმინდა ანასტასის სინელი საკუთარ შრომაში წინამძღვარში, სადაც ის პირდაპირ მიუთითებს, რომ ძველი აღთქმის მართლებმა არამხოლოდ ყოვლადწმინდა სამების იდუმალება შეიმეცნეს წინასწარმეტყველება და მამამთავრებმა, ამ ორ ტერმინს იშველიებს იგი, არამედ ისიც კი განჭვრიტეს, რომ ყოვლადწმინდა სამებიდან განკაცების საიდუმლო აღესრულებოდა საკუთრივ მეორე პირზე, მეორე ჰიპოსტაზე, ანუ ძეღმერზე. ესე იგი, ასეთი სრული სისავსით ქონდა შემეცნებული ძველ აღთქმაში მოღვაწე წინასწარმეტყველებს ერთარსი, ერთბუნებოვანი ღმერთის სამპიროვნულობა. მათ შორის ბუნებრივია მოიაზრება წინასწარმეტყველი ეზეკიელიც. ასევე ვახსენეთ, რომ იგივე მოძღვრებას გადმოგვცემს ჩვენ წმინდა არსენი ყალთველი, რომელმაც თარგმნა ხსენებული შრომა წმინდა ანასტასის სინელისა, ვინაიდან თუკი წმინდა არსენი ყალთველი არ გაიზიარებდა ღირსი ანასტასის სინელის სწავლებას, ის უეჭველად გარდაუვალი, ესე იგი უეჭველობით შესაბამის შენიშვნას სკოლიოში წარმოგვიდგენდა და აღნიშნულის თაობაზე გვამცნობდა. თუმცა როგორც წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, ვიმსჯელეთ, ეს მოძღვრება გახლავთ როგორც წმინდა ანასტასის სინელისა, ასევე წმინდა არსენი ყალთველის მიერ გაზიარებული და აბსოლუტურ საეკლესიო მოძღვრებად აღიარებული. მაგრამ არის თუ არა კიდე ვინმე სხვა საეკლესიო მოძღვარი, რომელიც აი ამ ხაზს აგრძელებს, ესე იგი იმ ხაზს, რაზე ჩვენ აქამდე ვილაპარაკეთ, რომ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთათვის თუ მამამთავართათვის, ესე იგი მართალი ადამიანებისთვის, ღმერთი შეიმეცნებოდა როგორც სამპიროვანი არსი. ამ შემთხვევაში ჩვენ დღევანდელ გადაცემაში უნდა ვილაპარაკოთ ასევე ეკლესიის უდიდეს მოძღვარზე, რომელიც ცნობილი არის სახელით წმინდა გრიგოლი, წმინდა გრიგოლ პალამა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვახსენებთ წმინდა გრიგოლ პალამას ერთ-ერთ შრომას, რომელსაც სახელად ჰქვია წმინდა მთის ტომოსი. აი, როდესაც წმინდა გრიგოლ პალამამ ხსენებული შრომა აღწერა, ესე იგი შრომა სახელწოდებით წმინდა მთის ტომოსი, მასში ძირითადი არსებითი საკითხი, რაც განიხილა, ეს გახლავთ მისი დროისთვის ათონის ფთაზე წარმოშობილი პრობლემატიკა. კერძოდ პრობლემატიკაში ვგულისხმობ სწავლებას, მოძღვრებას იმის შესახებ, იყო თუ არა თაბორის ფთაზე მაცხოვრის მიერ გამოვლენილი ნათელი, ესე იგი სამი მოციქულის მიერ, პეტრეს, იაკობისა და იოანეს მიერ მაცხოვრის ფერიცვალებისას განჭვრეტილი ნათელი ქმნილი. გარკვეული ადამიანები გრიგოლ პალამას ეპოქაში გამოთქვამდნენ მოსაზრებას, რომ მაცხოვრისას წარმოჩენილი ნათელი, მოციქულთაგან ჩვენ მიერ ხსენებული დანახული ნათელი, ეს იყო ქმნილი ნათელი. თუმცა, როგორც ღირსი მოძღვარი წმინდა გრიგოლ პალამა მრავალ შრომაში განიხილავს აღნიშნულ საკითხს, ეს ნათელი თავისი არსით გახლდათ უქმნელი და შესაბამისად მოციქულებისაგან განჭვრეტილი, მაცხოვრის ფერიცვალებისასას მოციქულებისაგან განჭვრეტილი ნათელი, ეს გახლავთ უქმნელი ნათელი. აი, არსებითი საკითხი, არსებითი თემა, რასაც წმინდა გრიგოლ პალამა ხსენებულ შრომაში წმინდა მთის ტომოსი და წმინდა მთაში ბუნებრივი ათონის ფთა მოიაზრება, განიხილავს სწორედ ეს თემა და იგი რჯულდებითად საეკლესიო მოძღვრებას გადმოგცემს და გვამცნობს, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მაცხოვრის ფერიცვალებისას მოციქულთაგან განჭვრეტილი ნათელი, ეს გახლდათ სწორედ უქმნელი ნათელი. ამ შემთხვევაში საყურადღებო არის ის, რომ ეს შრომა, ესე იგი წმინდა მთის ტომოსი, როდესაც დაწერა წმინდა გრიგოლ პალამამ, შეისწავლეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ათონის ფთაზე მოღვაწე მამებმა, იმ მამებმა, რომლებიც ათონის ფთაზე არსებული მონასტრების წინამძღვრები იყვნენ და ბუნებრივია სწორედ მათ ევალებოდათ შემეცნება, შესწავლა წმინდა გრიგოლ პალამას დაწერილი შრომისა, ვინაიდან შემდგომ საკუთარი გაზრი უნდა გამოითქვათ, იზიარებენ თუ არა ისინი იმას, რასაც წმინდა გრიგოლ პალამა ხსენებულ ტომოსში გამოთქვამდა და საკუთარი ხელმოწერით უნდა დაემოწმებინა ჭეშმარიტება აღნიშნული სწავლებისა. აი, როდესაც ათონის ფთაზე არსებული მონასტრების წინამძღოლებმა წმინდა გრიგოლ პალამას შრომა ტომოსი ჩვენ მიერ ხსენებული შეისწავლეს, გულდასმით, ესე იგი წაიკითხეს, მათ საკუთარი ხელმოწერით დაადასტურეს ჭეშმარიტება სრული უცნობი
რომელიც ეშმარიტება იმ სწავლებებს, რაც ხსენებულ ტომოში იყო გადმოცემული. და ჩვენ თუ ვნახავთ ამ ხელმოწერებს, მათში გაერთიანებული არის 21 სასულიერო პირი. განსაკუთრებით საყურადღებოა დამასრულებელი ნაწილი ამ ხელმოწერებისა, სადაც ბოლო ხელმომწერი წარმოგვიდგენს, ესე იგი, თავის ამ ავტოგრაფს და ამავდროულად ძალიან საყურადღებო შენიშნავს, ის ამბობს, რომ გრიგოლ პალამას ტომოში გადმოცემული სწავლება, ეს არის საყოველთაო სწავლება, რომელიც უკლებლივ ყველამ უნდა გაიზიაროს როგორც საეკლესიო მოძღვრება. ამ შემთხვევაში ასე ვცლად ვისაუბრეთ ტომოსთან მიმართებით, გამომდინარე იქიდან, რომ მართალია წმინდა გრიგოლ პალამა ხსენებულ შრომაში არსებითად და ძირითადად განიხილავს იმ თემას, რომელიც ჩვენ ვახსენეთ რამდენიმე გზის და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ქმნილია თუ უქმნელია ნათელი, რომელიც მოციქულებმა თაბორის თაზე განჭრიტეს, და აქვე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საეკლესიო მოძღვრების მიხედვით, რასაც წმინდა გრიგოლ პალამა გადმოგცემს, ეს ნათელი გახლავთ უქმნელი ნათელი და დასტურად ამისა სწორედ იწერება ეს შრომა, თუმცა ამავე შრომ ის დასაწყის ნაწილში იგივე მოძღვარი წმინდა გრიგოლ პალამა სწორედ ძველ აღთქმისეულ ეპოქას იხსენებს და საუბრობს ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა შესახებ და აქ იძლევა ჩვენთვის საყურადღებო სწავლებას, რომლის თაობაზე ჩვენ ამ გადაცემაში ძირითადად, რასაც ეს გადაცემა მიუძღვენით, იცოდნენ თუ არა ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებმა, რომ ღმერთი სამპიროვანია, და პირდაპირ ჯულდებითად განაჩინებს, რომ მიუხედავად იმისა, საყოველთაო ღვთის სამპიროვნულობა ახალ აღთქმაში, ახალი აღთქმის ეკლესიაში იქნა დაქადაგები იმ გამოცხადებიდან გამომდინარე, რაც მაცხოვრის ნათლისღებისას ახსრულდა და აღნიშნულ დღესასწაულს წინა გადაცემაშიც ჩვენ შევნიშნავდით, რომ განცხადება ეწოდება, გამომდინარე იქიდან, რომ ყოვლადწმინდა სამების იდუმალება საყოველთაოდ განცხადდა, კაცობრიობის წინაშე განცხადდა, ასე შეიძლება ითქვას. აი, მიუხედავად საყოველთაო განცხადებულობისა, ყოვლადწმინდა სამების სამი ჰიპოსტაზის, სწორედ გრიგოლ პალამას ტომოში გადმოცემულია სწავლება იმის შესახებ, რომ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები ზედმიწევნით ზუსტად, მას აქვს გამოყენებული ბერძნული ტერმინი აკრივოს, რაც სიზუსტეს ნიშნავს, ზედმიწევნითი სიზუსტე, დოგმატური სიზუსტე, დავაკონკრეტოთ, იმეცნებდნენ იმას, რომ ძველი აღთქმის, ესე იგი, რომ ღმერთი, უზენაესი ღმერთი, ერთბუნებოვანი და ერთარსი ღმერთი ამავდროულად არის სამპიროვანი, სამ ჰიპოსტაში განცხადებული. ამ შემთხვევაში ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით და შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ტომოსი, წმინდა გრიგოლ პალამას ტომოსი, ათონის მთაზე არსებული მონასტრების წინამძღვრებმა საკუთარი ხელმოწერით შეავსეს და მათ გვაუწყეს, რომ ისინი სრულად ეთანხმებიან იმ მოძღვრებას, რომელიც ხსენებულ ნაშრომშია გადმოცემული. შესაბამისად, მოძღვრება იმის შესახებ, რომ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები იმეცნებდნენ ღვთის სამპიროვნულობას, გახლავთ არამხოლოდ წმინდა ანასტასი სინელის სწავლება, არამხოლოდ წმინდა არსენი ყალთოელის სწავლება, რომელმაც კვლავ გავიმეორებთ, რომ თარგმნა ანასტასი სინელის ხსენებული შრომა, არამხოლოდ გრიგოლ პალამას მოძღვრება, ვინაიდან სწორედ ის საუბრობს ხსენებულ ტომოში ამის თაობაზე და ფაქტობრივად იგივეს გვამცნობს, რასაც წმინდა არსენი ყალთოელი, წმინდა ანასტასი სინელი უწყებოდა საუკუნეებით უწინარეს, არამედ ეს გახლავთ მოძღვრება, საყოველთაო საეკლესიო მოძღვრება, რომელსაც უკლებლივ ყველა საეკლესიო მოძღვარი იზიარებს, და შესაბამისად სწავლება იმის შესახებ, რომ ძველ აღთქმაში მოღვაწე ადამიანები, წინასწარმეტყველები და მამამთავრები, კვლავ გამოვიყენოთ წმინდა ანასტასი სინელის მიერ დამოწმებული ეს ორი ტერმინი, იმეცნებდნენ ერთი მხრივ იმას, რომ ღმერთი ერთია, ერთ ბუნებოვანი და ერთ არსია, თუმცა ამავდროულად ეს ღმერთი, რომელიც მათ საკუთარ თავს უცხადებდა, აძლევდა შესაძლებლობას, ძველ აღთქმაში მოღვაწე მართალ ადამიანებს აძლევდა შესაძლებლობას, რომ მათ ასევე შეემეცნებინათ, რომ ერთ ბუნებოვანი და ერთ არსი ღმერთი ამავდროულად არის სამპიროვანი, მამაში, ძესა და სულიწმინდაში განცხადებული. რაც შეეხება იმას, თუ რატომ არ უწყებოდნენ აღნიშნულის თაობაზე ხმამაღლა წინასწარმეტყველები თუ მამათმთავრები, სწორედ ამასაც უპასუხებს წმინდა გრიგოლ პალამა და საკუთარ შრომაში მას აქვს წარმოდგენილი შესაბამისი სწავლება. კერძოდ, გრიგოლ პალამას მოძღვრების მიხედვით, წინასწარმეტყველთაგან, ესე იგი ძველი აღთქმის ეპოქაში მოღვაწე წინასწარმეტყველთაგან, ყოვლადწმინდა სამების იდუმალება არიქადაგებოდა გამომდინარე იქიდან, რომ ძველი აღთქმის რჩეულიერი, ვის სიახშიცაც უწევდათ მათ მოღვაწეობა და ქადაგება,
აღნიშნულ მოძღვრებას ვერ შეიმეცნებდნენ, ვერ გაიგებდნენ, ესე იგი, ერთ არსი ღმერთირო სამპიროვანი ეს მათთვის სრულიად გაუგებარი იქნებოდა, ამიტომაც დუმდნენ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები და ელოდებოდნენ შესაბამის ჟამში გულისხმობთ უკვე დადგომას ახალი აღთქმისას, როდესაც თავად უზენაესი ეს ღმერთი, განკაცებული ღმერთი, სამების მეორე პირი განაცხადებდა სამპირო საყოველთაოდ განაცხადებდა სამპიროვნულობას ერთ არსი ღმერთისა. თუმცა იქვე უთითებს წმინდა გრიგოლ პალამა, მართალია ხმამაღლა აღნიშნულის თაობას, ესე იგი ღვთის სამპიროვნულობის თაობას ისინი არ გადაგებდნენ, მაგრამ თუ კი ვინმე მათ ახლოს იქნებოდა ისეთი, ვისაც ღვთის შემეცნების სურვილი გააჩნდა, ამ საიდუმლოს ისინი დაფარულად არტოვებდნენ და ასეთ ადამიანებს, ესე იგი ჭეშმარიტების მაძიებელ ადამიანებს, აღნიშნული საიდუმლოს თაობაზე აუწყებდნენ. ჩვენს დღევანდელ გადაცემას აი ამ უწყები დავასრულებ და შემდგომ გადაცემებში უკვე უშუალოდ წინასწარმეტყველ ეზეკიელს დაუბრუნდები და მისი წიგნის განხილვას, ესე იგი, განვაგრძობთ. ამ შემთხვევაში ჩვენ გვსურდა საუბარი, გვსურდა განხილვა და მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, იმეცნებს თუ არა თავად წინასწარმეტყველი ეზეკიელი, ისევე როგორც სხვა წინასწარმეტყველები, იმას, რომ მასთან ურთიერთობაში შემოსული ღმერთი, ეს გახლავთ ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტაზი და ამავდროულად აქვს თუ არა მას ცოდნა იმის შესახებ, რომ ღმერთი, რომელსაც იგი, ესე იგი, შეუდგა, რომლის ნებასაც იგი ექვემდებარება, გახლავთ სწორედ მამაში, ძესა და სულიწმინდაში განცხადებული უზენაესი არსება. როგორც აღვნიშნეთ დღევანდელ გადაცემას, აი ამ განხილვით დავასრულებ მომავალ შეხვედრამდე.